გამარჯობა. თქვენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? აი მე არ ვიცი. გამარჯობათ. ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი თქვენი აზრით? გამარჯობათ. თქვენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? აი ვინა? გამარჯობათ. ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი თქვენი აზრით? კანდიდატები არ ვიცი. დავით მახაშვილი, ელიზბარ ელიზბარაშვილი, ავთო ღელაყუტაშვილი, ირმა შიოშვილი და გელა ყიფიანი. რექტორი. შენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? აზრზე არა. დათო მახაშვილი, ელიზბარ ელიზბარაშვილი, ავთო ღელაყუტაშვილი, ირმა შიოშვილი და გელა ყიფიანი, ესენი არიან კანდიდატები. რექტორის ღირსია მართლა ეს. დავით მახაშვილი, ელიზბარ ელიზბარაშვილი, ავთო ღელაყუტაშვილი, ირმა შიოშვილი თუ მადლობა. ჩემი აზრით სტუდენტის ინსტიტუტის ლექტორი უნდა იყოს ელიზბარ ელიზბარაშვილი. რატომ რის გამო ანიჭებ პრიორიტეტს ამ ადამიანს? რა უფრო ხანში შესულია და უფრო კარგად ეცოდინება რა სჭირდება უნივერსიტეტს. შვილ ელიზბარ ელიზბარაშვილზეა ლაპარაკი. აუ არა, რომელი ვინები იყვნენ ეს რა. ელიზბარ ელიზბარაშვილი უნივერსიტეტში არის ორი, მამა და შვილი. ხო და მამა შვილზეა ლაპარაკი. შვილს არ ვიცი. მაშინ დავით მახაშვილი იყოს რა, უფრო დიდი ხანია რა. ეს რექტორი. არ ვიცი. თქვენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? შენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? თქვენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი? თქვენი აზრით ვინ უნდა იყოს უნივერსიტეტის რექტორი?